სოფლის შენებას რა უნდა, რა უნდა? რა უნდა? ერთი პირველი ხმა უნდა, ხმა უნდა. ერთი მეორე ხმა უნდა, ხმა უნდა. ერთიც კარგი ბანი უნდა. ხომ უნდა? კი უნდა. ნამდვილად უნდა. დირამ დამ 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 დირამ დირირა. დირამ დაი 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 და. დირამ დამ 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 დირამ დირირა. დირამ დაი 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 და. დირამ დამ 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 დირამ დირირა. დირამ დაი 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 და. დირამ დამ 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 დირამ დირირა. Dum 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 d